რა ტიპის სახელმწიფოში ვცხოვრობთ და როგორ მივედით ნაბიჯ-ნაბიჯ დაპირებული გასაოცარი დემოკრატიიდან ჰიბრიდულ ავტორიტარიზმამდე. ხელისუფლების სხვადასხვა შტოებში ვერტიკალურ და ჰორიზონტალურ დონეებზე შემდგარი სრული მონოპოლია. ერთკაცზე მომუშავე სახელმწიფო ინსტიტუტები და ამ ერთკაცის ძალაუფლების შენარჩუნებისთვის მიღებული და მორგებული კანონები. დროები ჟურნალისტი ლევან ტაბიძე კიდევ ერთხელ ყურადღებით დააკვირდა ბიძინა ივანიშვილის სახელმწიფო მართვის პირამიდის თავისებურებებს, რომელიც მორჩილის სახელმწიფო მოხელეების, დემოკრატიის სახელით მიღებული არადემოკრატიული კანონების და ჩვენი მოქალაქეების უმრავლესობის გულგრილობის ფონზე არსებობს და ფუნქციონირებს ქართული ჰიბრიდული ავტორიტარიზმის წახნაგები დროებაში. ავტორიტარიზმი პოლიტიკური რეჟიმის ერთ-ერთი სახე, რომლის სახელმწიფო ძალაუფლება კონცენტრირებულია ძირითადად ერთი პირის ხელში. არჩევნების პროცესი ექვემდებარება მთავრობის კონტროლს. აქედან გამომდინარე ხშირად ფალსიფიცირებულია და ატარებს ფორმალურ ხასიათს. ჰიბრიდული დემოკრატიიდან ჰიბრიდულ ავტორიტარიზმამდე მანძილი საკმაოდ მოკლეა და ერთი შეხედვით მკვეთრი ხაზის გავლებაც რთული. თუმცა თუ კარგად დაფიქრდებით და უბრალოდ ავტორიტარიზმის რამდენიმე განსაზღვრებას წავიკითხავთ, ყველაფერი იმაზე ბევრად უფრო ცხადია, ვიდრე გქონია. შინაარსით საქართველო არის ჩვეულებრივი ავტორიტარული მართველობის ქვეყანა, სადაც ყავს მმართველი, რომელსაც არ აქვს არანაირი კონსტიტუციური უფლებამოსილება. ავტორიტარიზმის კლასიკური ნიშანი არის დემოკრატიის სახელით ანტიდემოკრატიული ინტერესების გატარება. თანამედროვე ავტორიტარიზმის ფაზობენ, რომ ეს გააკეთონ ისე, როგორც ამას აკეთებდნენ თქვა ათეულობით წლის წინ, ხო? მათ უნდა თუ რაღაც ეს შენიღბული იყოს, თითქოს მათ აქვს ყველაფერი, აქვს არჩევნები. ნუი მე-14 საფრანგეთის მეფე მეფემზე წოდებული ამბობდა სახელმწიფო ეს მე ვარ. ხელისუფლება ეს მე ვარ, ამიტომ როდესაც ვამბობთ ხელისუფლებას გულისხმობთ ერთ ადამიანს. რა ტიპის სახელმწიფოში ვცხოვრობთ და რამდენად ვიაზრებთ ყველაზე სერიოზულ პრობლემას, რის წინაშეც ვდგავართ? ავტორიტარულ სახელმწიფოში შესაძლებელია ფორმალურად არსებობდეს კონსტიტუცია, დემოკრატიული ინსტიტუტები, პოლიტიკური პარტიები და სასამართლოც. ერთი შეხედვით ყველაფერი რიგზეა. მაგრამ სიამბლეშეც ყველაფერი არის მხოლოდ ვიზუალი, ეს ვთქვათ ერთგვარი მაკიაჟი, რომელსაც უკეთებენ სახელმწიფოს, თუმცა ესე ჩანდეს. სიამბლეშე ეს ინსტიტუტები ასეთ რეჟიმებში არ ფუნქციონირებს, ზეულოდ ერთმანეთს ვერ აკონტროლებს, ვერა წონასწორებს და რაც ყველაზე მთავარია, დემოკრატიულობის პრინციპი არის საფუძველ გამოცდილი, ანუ ხელისუფლების ლეგიტიმაციის წყარო აღარ არის ხალხი, ანუ მოსახლეობა, რომელიც უმრავლესობის ნება უნდა წყვეტდეს ვინ იქნება ხელისუფლებაში. იმისთვის რომ მოქალაქეების უმრავლესობამ არ, ანუ ვერ გადაწყვიტოს ვინ იქნება ხელისუფალი, ამ მიზნის მისაღწევად ივანიშვილმა ჯერ კიდევ არჩევნებამდე ერთი გარდამტეხი ტრიუკი ჩაატარა. ტრადიციისამებრ შეკვირდა 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები ჩატარდეს პროპორციული სისტემით და ასევე ტრადიციისამებრ გადათქვა: გვევაჭრა და ბოლოს საკონსტიტუციო ცვლილებები ასეთი სახით დაამტკიცა. ავტორიტარული ტენდენციები შეინიშნება, რაც მინდება იგივე, აი თუნდაც პროპორციული არჩევნების შესახებ კანონპროექტის ჩავარდნაში და შემდგომ რა მარტი შეთანხმება, როგორც ისიც რა ძალისხმევით შედგა. ეხლა დღეს მართლ პარტიას აქვს 58%, ანუ პრაქტიკულად არჩევნები აქვს წაგებული, თუმცა 30 მანდატი საფუძველზე იღებს უმრავლესობას პარლამენტში. რაც არის უკვე პრობლემატური, ხო? ანუ რომ ყოფილიყო სრულყოფილად პროპორციული არჩევნები, ეს რეალობა დღეს არ გვექნება. ავტორიტარული რეჟიმი ხელისუფლებისადმი საკუთარ სწრაფვას პიროვნების უფლებებზე მაღლა აყენებს და ამ მიზნის მისაღწევად ის მოსახლეობაზე ზრუნვის, ან თუნდაც პანდემიის საბაბით სხვადასხვა ხერხებს იყენებს. მაგალითად, საპროტესტო აქციების დროს ღამის 10 საათიდან დილის 5 საათამდე გადაადგილების შეზღუდვა. განა ზოგადად შეიძლება каранტინი არ არსებობდეს, განა იმას უარყოფს, მე რომ каранტინი არ შეიძლება იქნეს გამოსადეგის ზომა, ესე ვთქვათ, გარკვეული პრევენციისთვის ეპიდემიოლოგიური სიტუაციის გაუარესებისა. არა, რა თქმა უნდა, შესაძლებელია უბრალოდ ვინ აკეთებს ამას და როგორ აკეთებს. ერთი მხრივ კონსტიტუცია გეუბნება, რომ ეს უნდა გაკეთდეს საგანგებო რეჟიმის დროს, მაშინ უნდა მონაწილეობდეს პარლამენტი, პარლამენტის მონაწილეობა თავისთავად გულისხმობს, რომ მაშინ მონაწილეობს ოპოზიცია, ხდება საჯარო განხილვა, შესაძლებელია იყოს ჩართული სამოქალაქო საზოგადოება, ნაცვლად
მიუხედავად ამისა, ხელისუფლება გეუბნება, რომ არა, ამას გააკეთებს აღმასრულებელი ხელისუფლება. ერთ საღამოს დაშდება პრემიერ-მინისტრთან ერთი იურისტი, დაწერს ამ ტექსტს, დილით გამოდებს და საღამოს ზალაში შევა. და ეს არის მთელი ის მახასიათებლები, რაც დემოკრატიულობიდან გადადის ავტორიტარიზმისკენ. მოსახლეობისთვის და იურისტებისთვის გაუგებარი და კონსტიტუციის გვერდის ავრით მიღებული კანონები კიდევ უფრო აბსურდული ხდება, როდესაც ის მხოლოდ რიგით მოქალაქეებზე ვრცელდება და არ ეხება სახელისუფლებო ლოჟებში, ინერციით მისულ სამთავრობო ელიტის წარმომადგენლებს. იყო პერუელი პრეზიდენტი, რომელიც ამბობდა, ლარეა, ოსკარ ლარეა, რომელიც ამბობდა, რომ ჩემ მეგობრებისთვის ყველაფერი დანარჩენებისთვის კანონი. ეს ერთი ფრაზა გამოხატავს ავტორიტარული მართველობის სტილს. კანონი, როგორც საშუალება დომინირების იმ ადამიანებზე, რომლებიც არ წარმოადგენენ სწორედ გაბატონებული ფენის, ძალის, ინტერესების გამომხატველს და მეორეს მხრივ ადამიანები, რომლებიც კანონზე მაღალ დგან. ავტორიტარული სახელმწიფო წარმოუდგენელია ერთგულების და მორჩილების პრინციპით დაკომპლექტებული ბიუროკრატების გარეშე. იმ ბიუროკრატების გარეშე, რომლებმაც ყველაზე კარგად იციან, რომ მათი ძალაუფლების წყარო არა ხალხი, არამედ ერთი ადამიანია და სწორედ ამ მართველის წინაშე გრძნობენ ანგარიშვალდებულად თავს. სახელმწიფო ორგანოებში ადამიანები თანამდებობებს იკავებენ არა ვთქვათ მისადმი არსებული ნდობის, საზოგადოებრივი მხარდაჭერის პოლიტიკაში მონაწილეობის ან აპოლიტიკურ თანამდებობაზე კეთილსინდისირების და კვალიფიკაციის ნიშნით, არამედ ერთპიროვნული მართველისადმი ერთგულების ნიშნით, ხო? ამას რასაც ხედავთ, ამის თვალსაჩინო მაგალითია ყველაფერი დაწებული. ვინ არის ვთქვათ გენერალური პროკურორი, ვინ არის უზენაესი სასამართლოს მოსამართლეები, რომლებიც როგორ შეირჩავ ნახეთ, რომ ცალსახად დადგინდა, რომ ისინი არიან ძალიან დიდი ნაწილი, არიან არაკეთილსინდისირები და არაკვალიფიციურები, მაგრამ პოლიტიკური გადაწყვეტა მათ სასარგებლოდ მიიღება. ავტორიტარულმა სახელმწიფომ შეიძლება მოჩვენებითად ადამიანის უფლებებიც კი აღიაროს და არ შეზღუდოს კერძო სამეწარმეო თუ კომერციული საქმიანობა. თუმცა პრაქტიკაში ისინი აუცილებლად შეეზღუდება მაშინ, როდესაც ეს ინტერესები მართველის ინტერესებს გადაკვეთს და მას დაუპირისპირდება. ამ დროს მოჩვენებითი სამართალიც შიშულდება და ყველაფერს თავისი სახელი ერქმევა. ყველაზე მძიმედ ეს ჩანს სასამართლოში და სამართალდამცავ ორგანოებში. სამართლებრივ სახელმწიფოში ყველაზე უმთავრესი ბერკეტი სამართლებრივ სახელმწიფოში სასამართლოში ეს არის არა დავების განხილვა კერძო სუბიექტებს შორის, ან თქვათ ადმინისტრაციულ ორგანოს და კერძო სუბიექტს შორის, არამედ აღმასრულებელი ხელისუფლების კონტროლი სასამართლოს მხრიდან. დაჯგუფებას, რომელიც სასამართლო სისტემაში შეუძლია დანიშნოს იგივე კადრები, რაც მას მანამდე სურდა რომ დაენიშნა. და ეს რეალობა სახეზეა. სახეზე ასევე ჩარება საკონსტიტუციო სასამართლოს დამოუკიდებლობაში, იმიტომ რომ სასამართლო სისტემაში დაჯგუფებულმა სამოსამართლო კორპორატივიზმის ამღიარებელმა კლანურმა სისტემამ საკუთარი კადრები დაგუნიშნა საკონსტიტუციო სასამართლოში და დამოუკიდებელი მოსამართლეები განსხვავებული აზრებით თხა თუ ახერხებენ საკუთარი მოსაზრებების დაფიქსირებას. ძირითადად ეს გადაწყვეტილებებსაც დაიწყო აი საკონსტიტუციო მართლმსაჯულების ფარგლებში. ლექციებს კითხულობ ჩიპაში მე და არა ჩემი კოლეგები და როდესაც გადაწყვეტილებებს ვაკითხებ სტუდენტებს განსაკუთრებით ბოლო გადაწყვეტილებებს, აი ჩანს რამდენად ტენდენციური არის მოქმედი ხელისუფლებისაგან რამდენად ლოიალური გახდა უკვე საკონსტიტუციო სასამართლო. როგორია ოლიგარქის მართვის სტილი და როგორ მივედით დაპირებული გასაოცარი დემოკრატიიდან ავტორიტარიზმამდე? ტაქტიკა ივანიშვილისა თან უმარტივესია და თან ყველაზე უფრო მზაკრულია. იმიტომ რომ ის ახერხებს როგორც წესი არა უხეში ძალის გამოყენებით, არამედ ეგრეთ წოდებული მოხჩობის პრინციპით საზოგადოების ყველაზე მოწყვლად ჯგუფებზე გავლენას, კატასტროფულად უარყოფის გავლენას და ასევე ყველა სხვა ჯგუფსაც. და ჩვენი პრობლემა კიდევ ისაა, რომ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ეს ვერ გავიგეთ. ვერ ამოხსენით ეს ალგორითმი, ვერ შევიგნით, ვერ მიუხვდით რაში მდგომარეობს მისი რეალური ხელწერა და მზაკრობის არსი. მაგრამ ახლა როგორც ჩანს, უმრავლესობა გარკვეული ვართ და ხვდებით რა არის მისი ტაქტიკა და რაზეა ეს გათვლილი. ივანიშვილის ტაქტიკა კი ძალიან მარტივია და ავტორიტარიზმის ერთ-ერთი გამორჩეული მკვლევარის, ხუან ლინცის მიერ ჩამოთვლილ ყველა პარამეტრს აკმაყოფილებს. შეზღუდული პოლიტიკური პლურალიზმი, რაც გამოიხატება საკანონმდებლო ორგანოს პოლიტიკური პარტიების შევიწროვებაში, პოლიტიკური ლეგიტიმაციის არარსებობაში, ძალაუფლების შენარჩუნებისთვის
პატრიოტული ემოციებით მანიპულირებაში, რეჟიმის წინააღმდეგ აქტივობის შეზღუდვაში, აღმასრულებელი ხელისუფლების კომპეტენციის ბუნდოვანებაში და ძალაუფლების გადამედებაში. Სწორედ ამ საბჭოური სტილის გეგმის მიხედვით მოახერხა საზოგადოებაში დაეთესა ნიჰილიზმი, დაეპირისპირებინა უკიდურესად საზოგადოება ერთმანეთისადმი და აი ამ ნიადაგზე, ამ ფონზე მას თავად ეხეირა. უნდა ვაღიაროთ, რომ მთელი წლების განმავლობაში მან ეს მოახერხა. მთელი ქვეყნისთვის საზიანოდ. აი ის ტრავმა, რომელიც მიადგა ამის შედეგად საქართველოს, მე გულახდილად მინდა გითხრათ, რომ მრავალი წელი კიდევ ჭრილობად ექნება ჩვენს ქვეყანას. ვიზუალურად ბიძინა ივანიშვილის სახელმწიფო მართვის პირამიდა კი ასე გამოიყურება. პირამიდის ერთ წახნაგს წარმოადგენენ მორჩილი სახელისუფლებო ინსტიტუტები, რომლებსაც ასევე უსიტყვოდ მორჩილი პირები ხელმძღვანელობენ. პარლამენტი თალაკვაძე კობახიძე, პრემიერი გახარია, ქართუბანკის ყოფილი თანამშრომლები თავდაცვის მინისტრი ღარიბაშვილი, ვიცე-პრემიერი მაია ცკიტიშვილი და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელი ლილუაშვილი, პროკურატურა შოთაძე და სასამართლო კლანი მურუსიძე ჩინჩალაძის ხელმძღვანელობით. ამის მეორე ხაზს კი ამ ადამიანების მეშვეობით საკანონმდებლო ჩარჩოს შექმნა წარმოადგენს, რომელიც ოლიგარქს დემოკრატიის ნიღბის მორგებაში ეხმარება. საბოლოოდ კი ამ სამკუთხედს ისევ მოქალაქეების მიერ ამ პრობლემებისადმი გულგრილობა კრავს.